შუა დღე მშვიდობისა მეგობრებო, დღეს გვაქვს ესეთი წვიმიანი ამინდი. ესე იგი დღეს მოგვიწევს მე და სოსოს ქოლგით გასვლა გარეთ. სოსო მხო წამართვა ის ქოლგა გამჭვირვალე როა შემოდგომის ფოთლებით. მართალია შემოდგომის ფოთლებით ეხლა სიარული ცოტა სხვანაირი რაღაცა შეეფერება, მაგრამ რა უჭირს, ქოლგა ხო არის. ხო, ეხა დღეს რა დღე გვაქვს მეგობრებო? მოდი ჩუქსავანთე ფაქტორი. ძალიან ნელა. ცოტა ხანში ჩავაქროთ მე. ეხა მივდივართ ჯერ დედასთან, დედაჩემთან, ანუ. და მერე იქიდან ერთად უნდა წავიდეთ ნინოს უფროსი ბიჭის დაბადების დღეზე. დღეს იოანეს დაბადების დღეა, 10 წლის შესრულდა. და მივდივართ იქ მე და სოსო. ან დედაც რა თქმა უნდა. ხო, ვანდა ვერ ახერხებს, იმიტომ რომ ვერ არის კარგად. ვანდა სულ ესეთი ის აქვს, სულ პრობლემები აქვს ხოლმე. რომელთ მაქნა სულ დღეს ისეთი დღე დადგეს, რომ აღარ იყოს ეს პრობლემები და თავი კარგად იგრძნოს და ენერგიულად. ხო, ეხლა ყავაც დავლიე ყველაფერი და ეს დორას ვიდეოს უყურებდი. ხო და ვეთანხმები დორას ყველაფერში. მხოლოდ ერთი რაღაცაზე, ასე ვთქვათ, აქცენტის გაკეთება მინდა. საერთოდ ჩვენ ანუ ადამიანები რა, იმდენად შევეჩვიეთ, ასე ვთქვათ, ცხოვრების გზაზე. რაღაც რაღაცები, ანუ стереოტიპებია თუ ასე ვთქვა დაზუთხული შეხედულებები და ის აი ამის ასე ვთქვა ცოტა დამსხვრევა მინდა. იმიტომ რომ ასე არ ყოფილა თურმე, ანუ მე რომ რაღაც რაღაცები გავიგე, მინდა რომ თქვენს ასე ვთქვა გაგიზიაროთ და გეტყვით რასთან დაკავშირებით. საერთოდ მიჩნეული იყო ცხოვრებაში რაღაცა, ხო, რომ კი, ეხლა მეც ყოველთვის მეგობრებო, სულ თავს ვიდანაშაულებდი. ყველაფერს, ნუ აი, ალბათ მე ეს ვერ გავაკეთე, ალბათ ეს მე ისე არ ქენი, ასე ისე, ნუ ვინც კარგად მიცნობს მე და დიდი ხანი მიცნობს, ხო, წლების განმავლობაში დამეთანხმება და იციან როგორი ძალიან, აი, არ ვიცი რა, მიწასთან ვასწორებდი ხოლმე ჩემ თავს რა. ჩემი ბრალია, ყველაფერი ჩემი ბრალია. ბაბუას სიკვდილსაც კი მე ვიბრალებდი, რომ მე რო უკეთესად მომევლოთქო, ალბათ დიდ ხანს იცოცხლებდათქო და რა ვიცი, მე ყველაფერში თავს ვიდანაშაულებდი, პირადულის ამბავშიც, ყველაფერში აბსოლუტურად. აი, არ არსებობდა სფერო, სადაც მე თავს არ ვიდანაშაულებდი. სულ მტყუანი ვიყავი, სულ რაღაცა მახინჯი ვიყავი, შეუმდგარი და რა ვიცი, ყველაფერში, ასე ვთქვათ, ჩემ თავს ვაკნინებდი რა. და ეს ფიქრები, მეგობრებო, ძალიან დიდი ხანი, ანუ 10 წლების მანძილზე მუსირებდა ჩემს გონებაში და ჩემს ემოციებში და შესაბამისად თურმე რა ყოფილა და როგორ ყოფილა და მე კიდე სადავბანაობ. რა ყოფილა, მეგობრებო, და თურმე არ შეიძლება საკუთარი თავის ახლა თუ რა თქმა უნდა რაღაცა კრიმინალი არ ჩაიდინა. ხო, ადამიანმა საკუთარი თავის აი ეს გავს რაღაცებში დადანაშაულება. მიუხედავად იმისა, ხო, აი ხა მე ბოლოს ანუ სამსახურში სადაც ვიყავი, ხო, მე მაგალითად ეხლა რაც ვიცოდი უფრო სწორად მოდით ასე ვთქვათ, იმიტომ რომ 30 წლის წინ მუშაობდი მაგ სფეროში. ერთი წელი რო არ დამკარგოდა, მე უმაღლესში რო ვაბარებდი, ნათლია ჩემმა, თუ გახსოვთ ეს ვიდეო, ხო, კარგი, ვინც ახლები ხართ, არ გეკნებათ ნახი და გეტყვით. ერთი სიტყვით, ნათლია ჩემმა მითხრა, რომ ერთი წელი რო არ დაკარგოთ, ჩემთანო კოლეჯში ისწავლეო. ნათლია ჩემს აქვს სამხატვრო აკადემია დამთავრებული, არის დიზაინერი და, ნუ, ასე ვთქვათ, შეთავსებით, ნუ, ასე მუშაობდა ხატვის, თუ ხო, ხატვის მასწავლებლად ამ კოლეჯში. ჭრაკერვის კოლეჯი იყო, 35-მეტე, პროფსასწავლებელი ერქვა ადრე. ხო და ეს არის ისიც არ მაპატიეთ. ეს რო არის კათოლიკური ეკლესია როა, აი მარჯანიშვილის ზემოთ, აი მანდ იყო ახლოს.
ერთ სიტყვით ვისწავლე ამ კოლეჯში და ძალიან ბევრი კაი გოგო გავიცანი და დავმეგობრდით, კარგად ვიყავით ყველაფერი. ხო, ეს არაფერ შუაში არ არის, ერთ სიტყვით. დიპლომიც დავიცავი, ასე თუ ისე, ნუ რაღაცა ავიღებ ეს დიპლომი ამ ჭრაკერვის და თან ისე იყო, რომ პრაქტიკები ჯერ ექსკურსიაზე წაგვიყვანეს, პრაქტიკებიც ხო ქონდა ექსკურსიაზე და ექსკურსიაზე ვიყავით ლესელიძეზე რა იყო ფაბრიკა. მეგობრებო, იმ დროს, აი რამდენი წლის ვიყავი, 17 ხო თუ 18 წლის, აი არა, 17-ის ვიყავი, 17 წლის ზუსტად მახსოვს, ესე იგი იმ დროისთვის, რომელი წლები იყო, 90-იანები იყო, აი წარმოიდგინეთ, ეს ძიმე 90-ი. რო შევედი ამ ფაბრიკაში, იყო უზარმაზარი, მაგრამ მეგობრებო, თავი უცბად მეგონა, რომ აი თბილისში ხო ვიყავი, თითქოს მოხვდი საზღვარგარეთ. სულ ახალგაზრდები მუშაობდნენ უმეტესობა. ყველა ერთი მეორეზე უკეთესად ჩაცმულ დახურულები, ფეხსაცმელი, ტანსაცმელი, ყველაფერი. და რატომ? ამ სამკერვალოში ვინც მუშაობდა, ჯერერთი რო კარგი ხელფასი ჰქონდათ, აპარატურა იყო არაჩვეულებრივი, ნუ საკერავი მანქანები, დღესაც აი მე სადაც ახლა მუშაობდი, იქაც კი არ ჰქონდათ მსგავსი. ეს როდინდელს გეუბნებით, 30 წლის წინ საუკეთესო საკერავი მანქანები იყო. და დავიწყე, ასე ვთქვათ, ჯერ ხო დავთვალე, იმდენად მომეწონა, რომ ასე ვთქვათ, მივედი და ну давтанхди ра ро давамтавре ეს კოლეჯი давтанхди და დაიწყე მუშაობა. ძალიან მომეწონა. კოლექტივი ნორმალური იყო. ეხლა არავისთან ისე ძალიან დიდად ესე მჭიდროდ და რაღაც ესე არ ვიყავი, იმიტომ ძალიან ბევრი ხალხი იყო. ერთი გოგო იყო მარტო, რომელთანაც ვაგრძელებდი რა, ასე ვთქვათ, ურთიერთობას მაგ სამსახურის მერეც. ну მე გათხოვდა რაღაცა თავისი ოჯახი რაღაცა და მარტო აი ეს ტელეფონზე 1000 ერთხელ დაურეკავდით ხოლმე და ну ხო იცით ეხლა პატარა ბავშვები მთელი ამბავი და ესე გაიყარა ჩვენი გზები, მაგრამ იმის თქმა მინდა რომ ანუ აი ესეთი გამოცდილება მქონდა, მე რაღაცა კოოპერატივი იყო ის, აი ესე ნუ ვიმუშავარ, ანუ ნამუშევარი ვარ ამ სფეროში. და ვიცი, სპეციფიკაც ყველაფერი, მაგრამ იცით რა არის, დავიწყება იცის ხო ყველაფერმა და თვითონ ანუ ამ ქალბატონმაც მითხრა, რომ არ აუშავს რაღაცა, დრო და დრო ნუ მიეჩვევა. ხო გახსოვთ, გითხარით, რომ ეს საკერავი მანქანათი მე უცხოა, იმიტომ რომ ამდენი წლების მერე წარმოიდგინეთ, ეხლა დრო გადის, ხო? ადამიანიც ეხლა არ ახალგაზრდავდები, ნუ წლები გემატება, ხო? ხო და ნუ უკვე აი რო შევატყერო, უკვე всё, უკვე მივეჩვიე და ბევრი რაღაცეებიც გამახსენდა, მეგობრებო, და ამომიტივტივ და ბოლო-ბოლო ერთი წელი მართლა ზერელეთ არ მისწავლია, გეტყვით, ანუ მონდომებული ვიყავი და საკმაოდ მკაცრი მასწავლებლები ყავდა. აი ხარისხზე რო ქონდათ, იცით როგორი ისა და მე კიდე ამ ლესელიძეზე გერმანელების იმასაც ვიმუშავე, შეკვეთები იყო, გერმანელები კიდე იცით ხო როგორი ხარისხი და რაღაცა და ნუ ანუ ეს ყველაფერი გათავისებული მაქვს, ანუ ვიცი რა და როგორ, ხო? ну ама შევეშოთ. მაგრამ მე მაინც კიდე მე ყოველთვის არ აქვს მნიშვნელობა სფეროს, ყოველთვის ჩემ თავის უკმაყოფილო ვარ. ანუ ბოლომდე აი ეს კმაყოფილების გრძნობა არ მაქვს. კი, შეიძლება შევიქო თავი, რომ იმიტომ რომ ბევრს არ შეუძლია და მე შემიძლია რაღაცა, ხო, ამაში კი, მაგრამ მე თვითონ ჩემ თავთან როცა ვარ, მე არ ვარ ბოლომდე კმაყოფილი საკუთარი თავის. ბევრს მცდარი წარმოდგენა შეექმნა ჩემ შესახებ, არ ვიცი რატომ, ეს უბრალოდ კიდე აქცენტ გავაკეთებ იმაზე, რომ აი ადამიანი რასაც ფანტაზიორობს თავის ტვინში, ხო, იმას იმ დასკვნებს გიკეთებს, ხო? და ესეც ხანდახან შეიძლება ესე ჩანდეს კიდევაც, ხო? და შეიძლება ისე ვერ მოყვე ადამიანმა რაღაცა და აი მოყოლის ასე ვთქვათ, მარტო მოყოლილით რომ დასკვნებს აკეთებს ადამიანი, ხო? რომელსაც შენ არც საქმეში უნახი ხარ, არც არაფერში, ხო? და ნუ გააკეთე ხოლმე, მოგიყევით და თქვენ აკეთებთ დასკვნებს, ხო? ანუ შესაძლებელია მე რაღაცა ეთყობა არასწორეთ მოგიყევით, შესაძლებელია. ну ერთი სიტყვით. იქ იყო კიდე გაჟღერდა ესეთი ფრაზა, რომ როგორ ყველგანო შენო მართალი ხარო და ესა, ანუ ისინი თქვი, ანუ როგორ ისა. ну მოდით აი ესე გეტყვით მაგ საკითხთან დაკავშირებით, აი ზუსტად დორამ რაც აღნიშნა, ანუ საკუთარი თავის გარდა არავინ არ უნდა დაადანაშაულოთო, ეს არ შეიძლება თურმე. მე კიდე სულ ესე ვიყავი, აწრეულების მანძილზე. მე აი ესე მე ისე თურმე საკუთარი თავი კი არ უნდა დაადანაშაულო.
უბრალოდ ყველაფერი ეს რატო ხდება? მე ადრეც ვთქვი და კიდე გავიმეორებ. ძველებისთვის, ახლებისთვის არ აქვს მნიშვნელობა. ადამიანი თვითონ რასაც ფიქრობ ხშირად და რასაც გრძნობ, ის სრულდება. მე კიდე, აი, ხო გითხარით, ერთი წელი მეთქი, ანუ თავიდან რომ დავიწყე იქ სკოლაში მუშაობა, ხო? ასე თუ ისე მიუხედავთ იმისა, რომ საქმე არ იყო ისეთი, ხო? ხა სახალისო, ხო? მაგრამ მაინც ასე თუ ისე კომფორტულად ვგრძნობდი თავს, ხო? ანუ ჩვენ სკოლაში, სადაც ანუ ახლა რემონტზე როა დაკეტილი. და მე რაღაცნაირად, იცით, აი, სხვა გარემოსა დამძიმდა და მე თვითონ დავიწყე, იცით, როგორი გრძნობები მქონდა, რომ აი ვიღლებოდი, აღარ მინდოდა. გრძნობდი, რომ ეს ჩემი აღარ არის, აი ესეთი ფიქრები და შედეგი, მეგობრებო. რა თქმა უნდა, ამ ხრივ თუ ვიმსჯელებთ, ჩვენი თავის ბრალია, რა თქმა უნდა. ანუ ბრალი ცუდი გაგებით ან ჩვენი თავის ბრალია, იმიტომ რომ ჩვენ ესე ვიგრძენთ თავი, ესე ვიფიქრეთ და შესაბამისად მოხდა ესე. ხო, ეხლა აქ რაც შეეხება, რაც შეეხება ამ ბოლო სამსახურს, ბოლო ანუ ეხლა ხანს რო ასე ვთქვათ, გამომიშვეს, არ ვიწახი, ხო, წამოვედი, თქო, თავს არ ვიფასებ, იმიტომ რომ მართლა გამომიშვეს. ხო და ამბარტავანი ადამიანი იტყო და გამომიშვეს და არ იტყო და სიმართლეს. აქცენტს ვაკეთე იმ ზოგიერთებისთვის, რომლებსაც აქვთ ეს აზრებში. და ყველაფერს შეურაცხყოფად მოხებულობთ. ხო, ეს, ну, ესეთი ხასიათი ადამიანების, ხო. ხო და აქაც, აი დაუკვირდით შემ წინა ვიდეოებს, სანამ მე გამანთავისუფლებდნენ სამსახურიდან, როგორი ვიდეოები იყო, გადაღლილი, მეგობრებო. რაღაცნაირი ისეთი არ ვიყავი, როგორც მანამ, დაჟე იმ სამსახურში, უფრო თითქოს რაღაცა ისეთი დაღეჭილი, უფრო რაღაცა თან დაბნეული, არ ვიცოდი საათების ზუსტად მეთქი საადრა როგორ და აი ეს დისკომფორტი, ხო? სულ მეფიქრებოდა, ვგრძნობდი. რა თქმა უნდა, ვგრძნობდი ამას, რომ უარყოფითად ვარ, ну, არ ვარ კარგად. კი, იმ საქმეს, რასაც ვაკეთებ, საინტერესო იყო, მაგრამ აი ეს ყველაფერი, ეს ფაფა, რაც მოიხარშე, ну, არ იყო რა, ჩემთვის ეთყობა. იმიტომ რომ გადავიწვი, შემეთყო, რომ გადავიწვი და გრძნობდი თავს დისკომფორტულად. მხოლოდ აი მომენტში, პროცესშია, თვითონ რაღაცას რომ ქმნირი, აი იქ კიდე ხო, მაგრამ აი მთლიანობაში მაინც დისკომფორტი მქონდა. მქონდა ესეთი ფიქრებიც, გრძნობებიც და შესაბამისად დადგა ეს შედეგი. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, იმის თქმა მინდა, რომ საერთოდ რა აზრსაც ატრიალებთ თავში და რა ემოციაც გაქვთ, ისე იქნება თქვენი ცხოვრება. არც მეტი, არც ნაკლები. ეს 100%-იანია, 1000%-იანია. სამყაროს კანონზომიერება ყოფილა ასე. რასაც დათესავ, იმას მოიმკიო. ეს ფრაზები ჩვენ სხვანაირად გვესმოდა წლების განმავლობაში, რავი, საუკუნეების განმავლობაში. ბევრმა, ასე ვთქვათ, ეს საიდუმლო იწოდა ისეთმა ხალხმა, ვინც სხვებს არ უზიარებდა. და ამიტომ თვითონ ყოველთვის კარგად იყვნენ და ვიღაცა რა თქმა უნდა მუშაობდა ასეთ ხალხზე. ერთი წამით დედამიწაზე. ასე რომ ჩემ მეგობრებო იყო ესე ადრე, ну, ძველათაც, ანუ იცოდნენ ამ საიდუმლოს შესახებ. და ეს საიდუმლო, იცით როგორი რაღაცაა ახლა? ბევრისთვის შეიძლება უცხორამე იყოს, ბევრმა შეიძლება იცოდეს. იმიტომ რომ ეს, აი როგორ გითხრათ, ახლა შეიძლება აი განგებამ ისე მოახდინა და წააწყდა, ვთქვათ, შემთხვევით ინტერნეტში და წაიკითხა ან მოусმინა და გაიგო. მაგრამ ასე რომ რა კი ამას ისმენთ, ესე იგი თქვენს ასე ვთქვათ ღვთისწყალობა, ასე ვთქვათ, ხო, ღვთისწყალობაა ეს, რომ ეს ამ ინფორმაციას ისმენთ ახლა. იმიტომ რომ ბევრმა არ იცის და აგრძელებს ძველი ასე ვთქვათ შეხედულებებით ცხოვრებას და აი ძურა არა აქვს ცხოვრებას. ხო და ძურა რო ქონდეს, თქვენ რა გონიათ, ახლა მე ისე არ ვიძახი, რომ აი მე მაგრა ვიცი და რაღაცა, არა, მეგობრებო, მეც სწავლის პროცესში ვარ. იმიტომ რომ უკან, ჩემს უკან, ანუ წლებია და 10 წლეულები, როდესაც მე სხვანაირად მჯეროდა, სხვანაირად ვუყურებდი ცხოვრებას და შესაბამისად
ეს ყველაფერი უნდა ასე ვთქვათ როგორღაც მოვიშორო და შევცვალო, ხო? ძალიან ძნელია, არ არის იოლი საქმე. მაგრამ დაახლოებით, აი მივამსგავსებ ძალიან მორწმუნე ადამიანს. ანუ ძალიან მორწმუნე ადამიანები, ვისაც მართლა ჭეშმარიტად ძე ჯერა და წამს, ხო? იმათთვის გაცილებით მარტივია ცხოვრება და ღმერთი ასე ვთქვათ მოწყალეა, ხო? ხო და ასე რომ აი ეს არის რა. ხო, თან აი თავდაჯერებულობაზე კიდე რაღაცა ძალიან ცუდი ცუდ კონტექსტში მოიხსენია ვიღაცამ თავდაჯერებულობა. რატომ? თავდაჯერებულობა ცუდია? ან თუნდაც ამბიციები ცუდია? ზოგს ეს ცუდად მიაჩნია, იცით? არ ვიცი რატომ ეტყობა ესეთ შაბლონური ეს სტერეოტიპებია, რომ მდიდარი ადამიანი არის ბოროტი, ქურდი და ასე და ასე შემდეგ და ნუ ესეთი სტერეოტიპი, ფული ხელის ჭუჭრია, უკაცრავად ხელის ჭუჭრი, რანაირადაა, როცა ამ ფულზე ჩვენ პურს ყიდულობთ, საკვებს ყიდულობთ, საარსებო რაღაცებს ყიდულობთ, ხო? აი ესეთი დაბიო შეხედულებები, ხო, რაც ქონდა ჩვენ მეც ბევრს, ხო, ეს წარმოდგენები, აი ეს უნდა დაიმსხვრეს. ანუ ჩვენ რასაც გრძნობთ, როგორც ფიქრობთ, ისე იქნება. გჯერა, რომ ყველაფერი კარგად არის, კარგად იქნება. არ გჯერა, ხო და აი ეს ჩემი, ასე ვთქვათ, მოდით რუსულად ვიტყვი, ბაგაჟი, ტვირთი რა, რაც წლების განმავლობაში იყო, ხო, ჩემ ცხოვრებაში. აი ეს შედეგი მოიტანა დღეს, რომ ვიცი ეს ყველაფერი, მაგრამ ჯერ კიდე მიშლის ხელს ეს წარსული გამოცდილება, მიშლის ხელს და აი ამაზე ვმუშაობ, მეგობრებო. ხანდახან არის ხოლმე, რომ მავიწყდება, მავიწყდება კი არა რაღაცა, ნუ ხო, აი ესეთი ისა და ამიტომ ხდება ხოლმე ესეთი ამბები. თორე ვერც ბინას გავყიდით, აი ბინას, რომელიც ძალიან ისეთ უკვე პრობლემუში იყო და ცოტაც და აუქციონზე გაგვიყიდიდნენ და ნუ ერთ სიტყვით ხვდებით, რის თქმა მინდა. ამიტომ მონდომებაზეა ყველაფერი. ვცდილობ, განავრცდილობ, ვცდილობ ვიმუშაო საკუთარ თავზე, ვიმუშაო იმდენი, ასე ვთქვათ, აი ჩამყარყებული რო იტყვიან რა, შეხედულებები და სტერეოტიპები ჯერ კიდე არის ჩემში და გასასუფთავებელია ეს წარსულს და როგორღაც ამოვიღო და ეს ქვეცნობიერი ეს მოვიშორო, რომ ახლებურად ვუყურო სამყაროს და საერთოდ ანუ რაც უფრო პოზიტიურად, პოზიტივის მნიშვნელობა ბევრმაც არ იცის. ანუ პოზიტიურად, აი ხა რეკლამა გადიოდა, პოზიტიური პასუხის შემთხვევაში, კოვიდზე იყო თუ რაღაცა ვირუსზე იყო, პოზიტიურ პასუხზეო. როგორ შეიძლება იყოს პოზიტიური? შეიძლება იყოს დადებითი, დადებითი სხვა რაღაცა და პოზიტივი კიდე სხვა რამე. ხო და ასე ვთქვათ, პოზიტივით რო ხარ განწყობილი ადამიანი და აი ეს შენში როა, აი მაგალითად ვერ ხარ ხასიათზე, ხო, ჩართე სასიამოვნო მუსიკა, რომელიც ქსიამოვნებს, რაღაცა გააკეთე ისეთი, რაც გახარებს, გაიხსენე ბავშვობაში რა მომენტი იყო ბედნიერი და რაღაცა, აი ესეთი რაღაცეები თუნდა თურმე ვისულმოთ და უნდა ასე ვთქვათ დავიმოხტოთ და მერე ვიფიქროთ იმაზე, ჩვენ რა გვსურს ცხოვრებაში. ხო და ხშირად აი ეს მე რომ მავიწყდება, მეგობრებო, იმიტომ არის, რომ აღმოჩნდები ხოლმე ესეთ სიტუაციაში. ანუ ზუსტადაც არ ვიცი ეტყობა რა მინდა, იმიტომ რომ არის რომ ვიძახით მინდა და სინამდვილეში არ გვინდა ეს. ეხლა სამსახური მინდა, რა თქმა უნდა, ეგ სრული ჭეშმარიტება, მინდა რომ მუშაობდე, მინდა რომ მქონდეს ჩემი ანაცხაურება. მაგრამ ამავდროულად ის მომენტი გამომრჩა, რომ სად, როგორ, რა პირობებში, ხო? მე მაგალითად, მეგობრებო, ძალიან დამთმობი ვარ, ძალიან მომთმენი ვარ სამსახურში. აი მართლა პატარა ბავშვით შემიძლია თავი დავხარო, ეხლა თქვენ ეს არ გინახავთ და როგორ ნახავდით, ხო? ბევრ რაღაცას თავსხრი, ვეთანხმები ხანდახან ისეთ რაღაცებშიც, რაშიც არ უნდა დავეთანხმო, მაგრამ მომთმენი ვარ ძალიან, ვეთანხმები და ეს მომთმინება მე ჩემმა ეკლესიურობამ მასწავლა. იმიტომ რომ როცა დავდიოდი ტაძარში, როცა ანუ აი ეს მორჩილება ხვდებით, ეს მორჩილება მქონდა და პატივისცემა და ყველაფერი.
მაგრამ აი ზედმეტებში რო გადადის ადამიანი და რაღაცა, ეგეც მომითმენია. ეგაც მომითმენია, მეგობრებო, თქვენ კიდე მართლა ეტყობა ძალიან მცდარი შეხედულებები. შეგეკნოთ ჩემს შესახებ. რატო არ ვიცი, ეს ეტყობა ჩემი ბრალიც არის, ალბათ ვერ მოგაწოდეთ ინფორმაცია სათანადოდ და ალბათ ფიქრობთ, რომ რა ესე მოკლედ და იმათ რომ ყვები ხოლმე. ალბათ ესეთი დასკვნებს აკეთებთ. Ну, ჩემ პირიდან გებულობთ ხო ინფორმაციას, ესე იგი არასწორად მოგაწოდეთ. მე მაპატიეთ, ჩემი ბრალია. ხო, ის რომ ზოგი წერს ისა უხამს კომენტარებზე, რომ ესე და ესე, იცით რა არის, ეხლა კაი თქმას, კაი გამგონი უნდა. მე როცა ეხლა ვხედავ კრიტიკა სხვა რაღაცაა. ეხლა კრიტიკას, აი მაგალითად რაღაცა გადაკრიტიკოს, ჯერთი რომ თავს უფლებას როცა აძლევს ადამიანი გაგაკრიტიკოს, ხო? ეს სხვა საკითხია. მოდით ამას დავანებოთ თავი. რაღაცას რომ მიგანიშნებს, რომ აი იცი რა, ესე, როცა არის ფორმა შერჩეული ისეთი და არ არის რაღაცა, მოდით ესე ვთქვათ, რომ იცი რომ შენთვის ის ადამიანი, ეხლა როცა კარგ კომენტარებს გიწერს, ვთქვათ, ადამიანი და მე გეტყვის, რომ იცი რა, აი ესე. აი იმას მიიღებ. მიხვდით რის თქმა მინდა და როცა ადამიანი საერთოდ არ ჩნდება შენს ცხოვრებაში და უცბად შემოვარდება და მოგახლის რაღაცას, ხო? შთაბეჭდილება მრჩება მე პირადად, რომ ის არის არაკეთილ განწყობილი და უბრალოდ ეს რაღაცა აგრესიული ნათქვამია. მიხვდით? და მე ესეც ვერასოდეს ვერ მივიღებ, არა იმიტომ რომ მე ჩემ თავზე დიდი წარმოდგენა მაქვს, უბრალოდ მე იმ ადამიანს არ თვლი ჩემიანად, ეხლა გამოიჩეკა უცბად და რაღაცა მომახალა. არა. როცა აი ჩემიანია, ხო? მე ვხედავ, რომ მაგალითად იყო სარამ ერთხელ რაღაცა მითხრა და ისიც საჯაროდ არ უთქვია, მეგობრებო, იცით რა არის? მაგასაც აქვს მნიშვნელობა, როცა საჯაროდ გეუბნება ადამიანი. ის ახლა რაღაცა ისეთი ის გამოდის, რომ აი მე აი ხედავთ რა ჭკვიანი ვარ და აი ესე პირადში არსებობს სოციალური ქსელები და ყველამ ასე თუ ისე იცით, ხო? ჩემი Facebook გვერდი, Instagram-ი და ასე შემდეგ. მართალია, იშვიათად შევდივარ, რომ უბრალოდ დაწერეთ, რომ შედი, ნახე თუ არ შევდივარ და მე წავიკითხავ, ხო? აი ესე საჯაროდ უფრო რაღაცა მარიაჟობა კი არა, რაღაცა ესე ტრაბახივით გამოდის, ხვდებით? და ესეც ახლა მე იმდენად ესეთი სამართალდებო, მე ესეც არ მეჩვენება თლად ადამიანურად და კეთილ სურველად ესეთი ადამიანი და ამიტომ მაქვს ესეთი რეაქცია. ასე რომ ადამიანებს რაღაცები რო აი შორს არ წავიდეთ, ხა დედაჩემიც ძველი ყაიდის ადამიანია და ძალიან ბევრი რაღაცები რო აუხსენი, ხო? გუშინ იყო თუ როდის იყო მოვიდა და მადლენაო მართალი ხარ, რო იციო, აი შენ რო ლაპარაკობო აი ამაზეო რა, ანუ რასაც ფიქრობ, როგორც გწნო, ხო? მართალი ხარო, აი ზუსტადო ესე დავაკვირდიო, ესე იყო ესე და ანუ უკვე მიხვდა, ანუ საქმეზე უკვე ადამიანმა იგრძნო, რომ ესეა რეალობაში და ესე ხდება. ასე რომ მეგობრებო, არასოდეს საკუთარი თავი არ შეჭამოთ, მოდით ესე ვთქვათ, რომ აი ესე და ესე. კი, განვითარება სხვა რაღაცაა და თქვენი ანუ ჩემი, თქვენი, ანუ ნაკლის რაღაცას ახლა პროფესიონალები ვერ ვიქნებით ყველაფერში, ხო? და იდეალურები ვერ ვიქნებით, მაგრამ რაღაცა შეცდომაზე რაღაცას ისწავლი და გამოასწორებ, ეს სხვა არის, ხო? საქმესთან დაკავშირებით, ანუ საქმეს რაც ეხება, მაგალითად მზარეული ხარ თუ ვთქვათ გადაამარილე და ზედმეტი მარილი დააყარე, ნუ უნდა ისწავლო რომ არ დააყარო ეს ზედმეტი მარილი, ხო? ან მაგალითად კერავ და ეხლა რაღაცა შეცდომა დაუშვი, ამ შემდეგში აღარ უნდა დავუშვი და ესე რა, ნუ ყველა თავის საქმეში, ხო? ასე რომ აი ამის თქმა მინდოდა, მეგობრებო. ხო და მე კიდე ძალიან საინტერესო თემა მექნება. ეს ჯერ სანამ წავალთ აი ამდენი ვიქაქანე, ამას ავტვირთა და დაბადების დღეზე რო წავალთ და მოვალთ, მე ის ვიდეო ცალკე იქნება. კარგით, აბა დროებით, მეგობრებო. ეხლა გავქანდით მე და სოსო ჩავიცმეთ, წავალთ დედასთან და იქიდან უკვე წავალთ ნინოსთან დაბადების დღეზე. კარგით, დროებით.